Састумро амбассадорма организацияс, რომელიც საქართველოს გაერთიანებული სამოციქულო ეკლესიის სახელს ატარებს, ჯავშანი გაუქმა. Საღამოს 6:00-ზე სასტუმრო საკონფერენციო დარბაზში ორგანიზაცია დიდ შეკრებას გეგმავდა გუშინ საქართველოს საპატრიარქომ განცხადება გაავრცელა, რომლითაც მრევლს ზოგიერთი სერტის მიერ დაგეგმილი ღონისძიებების შესახებ აფრთხილებდა. Უკანასკნელ დღეებში თბილისის ქუჩებში ვრცელდება ანონიმური მოსაწვევები კონფერენციაზე ღმერთის სიტყვა სულიწმიდა განკურნება, რომელიც სასტუმრო ამბასადორში 23-24 ივნის ტარდება. Წავში არ არის მეთითებული თუ რომელი კონფესია აწყობს ამ შეკრებას. საპატრიარქოს პრეს-ცენტრი მოსახლეობას აფრთხილებს, რომ ამ მოსაწვევებს ერთ წოდებული ევანგელისტ 50-ათიანელთა სექტა ავრცელებს. ორგანიზაციამ 80-ათიანი დარბაზი ამბასადორში რამდენიმე დღის წინ დაჯავშნა, იგივე საზოგადოებამ იგივე დარბაზში შეკრება ზუსტად ერთი წლის წინ ჩაატარა.